გამარჯობა, დღეს 22 ემისია და თქვენ უყურებთ გადაცემათა ციკლს სახელწოდებით საზოგადოება და თვითმმართველობა. გასულ კვირას წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომათა დარბაზში გამართა საკრებულოს რიგ გარეშე სხდომა, რომელსაც უძღვებოდა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე თემო ხინჯილია. სხდომის დაწყებამდე საკრებულოს წევრებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს 13 ივნისის სტიქიის დროს დამოკულ ადამიანებს. რიგ გარეშე სხდომაზე განხილულ იქნა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2014 წლის 26 დეკემბრის ნომერ 63 დადგენილებაში და მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2014 წლის 26 დეკემბრის ნომერ 115 განკარგულებაში შესატანი ცვლილებები. ზემოდარნიშნული საკითხების სხდომათა დარბაზში დამსწრებს დეტალურად გააცნეს გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსმა კორნელ კვარაცხელიამ და გამგეობის შესყიდვების განყოფილების უფროსმა დავით სოსელიამ. მათი განმარტებით 2015 წლის 16 ივნისის ნომერ 1124 განკარგულებით საქართველოს ფინანსთა სამინისტრომ წალენჯიხის მუნიციპალიტეტს წყალსადენის რეაბილიტაციისათვის გამოუყო 786,000 ლარი. ასევე მათი თქმით, საქართველოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ წალენჯიხის მუნიციპალიტეტს ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად მთლიანობაში გამოუყო 2,519,861 ლარი. ეს პირველი თანხა გამოგიყვეს პროექტებზე 156,000 ლარი, ეს უკვე დამტკიცებული გვაქვს 28 იანვარს ნომერ 2 დადგენილებით, ასევე 2015-12 მაისს 994 განკარგულებით ისევ შეიტანეს ცვლილება და 1,467,833 ლარი, ესეც დავამტკიცეთ 21 მაისს 27 დადგენილებით, რაც აიხსნა გზების რეაბილიტაცია 787,812 ლარი, საცხოვრებელი კომპლექსების გადახურვაზე 129,126 ლარი და ბაღის მშენებლობა 546,685 ლარი. კიდევ მოხდა მეორე ცვლილება 2 ივნისის 1,132 განკარგულებით, ისევ გამოგიყვეს 200,000 ლარი და ეს დავამტკიცეს 21 მაისს 27 განკარგულებით. ანუ ეს თანხა იყო ჯვარის კულტურის სახლის მშენებლობაზე. ამჟამად გამოგვიყვეს განკარგულება 1124, 785,958 ლარი, რაც არის პირდაპირ მიმართული წყლის რეაბილიტაციის სამუშაოებისათვის სხვადასხვა მუნიციპალიტეტის სხვადასხვა თემებში. აქტუალური საკითხები, რომელიც ამხედა ჩვენს რაიონს, ჩვენი წლები კონკრეტულად ნაკითხებზე უნდა ითქვას, რომ ეს ისტორიული მომენტი იქნება ჩვენი სოფლის ცხოვრებაში. მოიხსენება საუკუნოვანი ისტორია და ყოველთვის ამ ნაწუხებდა წყლის პრობლემა. ეს გასწორდება, ეს იქნება დიდი ხელშეკრულება მოსახლეობისთვის და რომელიც აისახება აუცილებლად ალბეთ განსხვავებით ასეთი პროექტები არის სხვა სოფლებში გამარჯვების რა თქმა უნდა მართლაც. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ლიაში 50 მილიონი ევროს ღირებულების პროექტის ჯვარი ხორგას მშენებლობა დაიწყო. პროექტის ჯვარი ხორგას ფარგლებში 500 კილოვოლტიანი ქვესადგურის მშენებლობის დაწყებისა და რეგიონალური ელექტროგადაცემის გაუმჯობესების პროექტის ფარგლებში ქსანი სტეფანწმინდის 500 კილოვოლტიანი გადამცემი ხაზის მშენებლობის კონტრაქტის გაფორმებისადმი მიძღვნილ ცერემონიას ესწრებოდნენ ვიცე-პრემიერი და ენერგეტიკის მინისტრი კახა კალაძე, ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის რეაბილიტაციის მმართველი სულხან ზუმბურიძე, კომპანია ენერგოტრანსის, გერმანიის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკის, ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის და ევროგაერთიანების წარმომადგენლები. ასევე ამ შეხვედრაზე იმყოფებოდნენ სამეგრელო ზემოსვანეთის მხარის გუბერნატორი ლევან შონია, წალენჯიხის გამგებელი გოგა გულორდავა, წალენჯიხის საკრებულოს თავმჯდომარე თემურ ხვინჯილია, გამგებლის მოადგილე გიორგი ლუკავა, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გონერ კვარაცხელია და სხვა პირები. ცერემონიის დაწყებამდე ვიცე-პრემიერმა თბილისში სტიქიური უბედურების დროს დაღუპულთა ოჯახებს კიდევ ერთხელ მიუსამძიმრა და წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს გარდაცვლილთა ხსოვნას. 500 კილოვოლტიანი ქვესადგურის მშენებლობას პორტუგალიური ფირმა ეფასეკი ახორციელებს. პროექტის მიზანია 220 კილოვოლტიანი ქსელის იმედიანობის გაზრდა და დასავლეთ საქართველოს ელექტრომომარაგების წყაროების დივერსიფიკაცია. პროექტის ჯვარი ხორგას საერთო ღირებულება 50 მილიონი ევროა. ჯვარი ხორგას პროექტის დასრულება 2016 წლის აგვისტოშია ნავარაუდევი.
პროექტს რაც შეეხება, მე ვფიქრობ ჩვენი ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებისთვის, ენერგეტიკული განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ჯვარი ხორგას პროექტი, ქვესადგურები და ელექტროგადამცემი ორ ჯაჭვა 500 კილოვოლტიანი ხაზების მშენებლობა, რომელსაც ვიწყებთ დღეს და 2015 წლის ბოლოსთვის იქნება დასრულებული. პროექტის საერთო ღირებულება არის 50 მილიონი დაახლოებით 50 მილიონი ცოტა შეიძლება ნაკლები დაჯდეს. და მიუსალმებით ასეთი მნიშვნელოვანი და გრანდიოზული პროექტების მშენებლობას, რადგან ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ საქართველო უახლოეს მომავალში გახდეს ენერგეტიკულად დამოუკიდებელი ქვეყანა. ძალიან მნიშვნელოვანია ერთი, რომ ენერგეტიკული მიმართულებით და ყველაზე მთავარი ეს არის ეკონომიკური მიმართულებით. წარმოუდგენელია ქვეყნის ეკონომიკური განვითარება, თუ ჩვენ ენერგეტიკულად არ ვიქნებით ძლიერი ქვეყანა. გადაცემათა ციკლი საზოგადოება და თვითმმართველობა ამით დასრულებულია. ბედნიერ პირას გისურვებთ ნახვამდის.